რეკლამებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკეთ ვერენჩხლაძესთან ერთად. კახეთში 19 ივლისის სტიქიის შედეგად 1500-ზე მეტი ადამიანი დაზარალდა და 22 დაშავდა. თელავში ქარიშხლის შედეგად სხვადასხვა დაზიანებებით საავადმყოფოში 18 ადამიანი მოხვდა. თელავში სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. სამაშველო ბრიგადები და შერეღებული ძალების რეზერვისტები ქუჩების გაწმენდას წაქცეული ხეებისა და ელექტრობოძებისგან ცდილობენ. სტიქიამ თელავისა და გურჯაანის რაიონის სოფლების დიდ ნაწილში მოსავალი მთლიანად გაანადგურა. ჩვენ რამდენიმე გამოშვების მიმდინარეობისას შემს კოლეგა ალავერდაშვილს ჩავრთავთ. შულს ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში და ბოლო ინფორმაციას მისგან შევიტყობთ. ახლა კი განვიხილოთ გამოშვებას. პრეზიდენტი სტიქიით დაზარალებული მოსახლეობისთვის კრედიტების რესტრუქტურიზაციის ინიციატივით გამოვიდა კახეთში გამართულ საგანგებო შტაბის ხდომაზე. პრეზიდენტმა მინისტრებისგან სტიქიის შედეგებთან ბრძოლის შესახებ ინფორმაცია მოისმინა. მიხეილ სააკაშვილის განცხადებით ვითარება დაუყოვნებლივ რეაგირებას მოითხოვს, რადგან საცხოვრებელი სახლებისა და მოსავლის გარეშე დარჩენილი ადამიანები დროულ დახმარებას საჭიროებენ. ხელისუფლება აცხადებს, რომ დაზარალებულებზე სასურსათო და ფინანსური კომპენსაციები გაიცემა. 4 დღის განმავლობაში კი გაზი და ელექტროენერგიის მიწოდება მთელს კახეთში აღდგება. კარგია რომ განვითარდა ბოლო ხანებში ეს მიკროკრედიტის საკითხი. ბაქარი ხალხი, ვინცაც ჰქონდა 0-3000 ჰექტარი, 9000 ჰექტარი, დღეს ნახე დარგული, იმას ყველაფერი გაუნადგურა და შეიძლება შიმშილით, მართლა შიმშილით პირობებში აღმოჩნდეს. ამიტომ ამათ ნამდვილად გადაუფარავთ ყველაფერს. და თქო დანარჩები, რა თქმა უნდა, ვისაც დიდი კრედიტები აქვს და სხვა, იქ რესტრუქტურიზაციას უნდა ველაპარაკოთ. რა თქმა უნდა, ვიღაცას უფრო მეტი ჰქონდა, იქ ნაწილობრივ კომპენსაციაზე საუბარი, მინიმუმ ოჯახი ის მაინც შევეცადოთ რომ ამოიღოს, რაც დახარჯა ამ ყველაფრის მოყვანაში. იმა ვერაფერ ვერ არასწორად, ვერ შრომას, ვერც მორალურ ზიანს რომ ეს ადამიანი მიიღო, ეს ბულებრივი ახლა წარმოუდგენელი. ახლა მე ვიცი რას ნიშნავს აი მაგის ვენახის მოვლა. ჩვენ გადავწყვიტეთ დავყოთ კატეგორიებად სიმძიმის მიხედვით სოფლები და დასახლებული პუნქტები. ჩვენ ვაპირებთ როგორც სასურსათო კომპენსაციას, ასე თქვა დახმარებას, იმიტომ რომ ხალხი პრაქტიკულად დარჩა ელემენტარული შემოსავლის და საჭმის გარეშე, ამავე დროს ვაპირებთ ფინანსურ კომპენსაციას. გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატი თელავში სტიქიის შედეგად დაზარალებულ დაახლოებით 300 ადამიანს დაეხმარება. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროს მოთხოვნის საფუძველზე გაეროს ლტოლვილთა საქმეების უმაღლესი კომისარიატი წყალდიდობის შედეგად დაზარალებულ ადამიანებს პირველადი დახმარების ნივთებით უზრუნველყოფს. სამხრეთ ჯავახეთის რეგიონში ახალციხეში, ასპინძაში და ვალეში სტიქიისგან მიყენებული ზარალის აღრიცხვა მიმდინარეობს. სამხარეო ადმინისტრაციისა და მუნიციპალიტეტების კომისიებმა დღეს დილიდან დაიწყეს სოფლების შემოვლა და ზარალის აღრიცხვა. 19 ივლისის წვიმამ და სეტყვამ ახალციხის, ასპინძის, ვალესა და წალკის მოსახლეობას მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა. მოსახლეობას დაუზიანდა სახლები, ტრანსპორტი, გაუნადგურდა ნათესები, დაიხოცა შინაური ფრინველი და პირუტყვი. ბოლო ინფორმაციით ახალციხიდან ჩემს კოლეგა მანუჩარ გოგოლაუს ჩავრთავთ და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისა უბრებს. ჩვენ მოგვიანებით დაუბრუნდებით პირდაპირ ჩართვას. მანუჩარ, რა ვითარება ამ დროისთვის? ამ დროისთვის ახალციხეში სიტუაცია შეიძლება ითქვას უკვე სტაბილურია. შედარებით ამინდი შედარებით გაუმჯობესდა. მთელი ღამის განმავლობაში არანაირი ნალექი არ მოსულა. უკვე აქ დამთავრებულია გაწმენდითი სამუშაოები. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოусმინოთ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებელს გელა დემეტრაძეს, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვა. 18 ივლისს მომხდარმა სტიქიამ, 18 ივლისს საღამოსო ხანმა სტიქიამ დააზიანა ახალციხის მუნიციპალიტეტიც. ზარალი მიიღო 19-მა სოფელმა ჩვენი მუნიციპალიტეტის და თვითონ ქალაქმა ახალციხემ. უკვე მეორე დღესვე ქალაქი გაწმენდილი იყო. ეს ხელობებში მაქვს სანიაყრი არხები, ეს სეთვისგან მიყენებული ეს ტოტები ფოთლებისგან და გადაადგილებაზე პრობლემა არ ყოფილა. რაც შეეხება ზარალს, ერთადი ზარალი ეს არის, ანუ ვისაც ასბესტის შიფერი თქონდა გადახურული სახლები, ისინი დაზიანდა ძალიან და სასოფლო-სამეურნეო სავარგულები. ხოლო რაც შეეხება დაზარალებული სოფლის მოსახლეობას, როგორც გამგებელი აცხადებს, ადგილობრივ ბიზნესმენებთან უკვე მიცემულია შეკვეთა, რომელიც უნდა შემოიტანონ ის ტექნიკური გადასაფური მასალა, რომელიც დაზარალებულ მოსახლეობას ჭირდება. რაც შეეხება ზარალს, უკვე სპეციალურმა კომისიამ დაითვალა ზარალი და მიმდინარეობს ამ დროისთვის მიმდინარეობს ზარალის დაჯამება, ხოლო როგორც აკაცხადებენ ადგილობრივ ხელისუფლებაში, არც ერთი დაზარალებული მოსახლე დახმარების გარეშე არ დარჩება.
მადლობა მანუჩარ, ეს მანუჩარ გოგოლაური იყო. ახლა ჩვენ კლავ უბრუნდებით კახეთს, სადაც უკვე დაწყებულია ზარალის დათვლა. იქ და კახეთიდან პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა თეა ალავერდაშვილი ისაუბრებს. თეა, რა ვითარება ამ დროისთვის კახეთში? მოგესალმებით ორნიკე, დღეს დილიდან სტიქიისგან დაზარალებულ ქალაქ თელავსა და ბურჯანის მუნიციპალიტეტის სოფლებში დაიწყო აქტიურად აღდგენითი სამუშაოები. აქ მობილიზებულები არიან როგორც სამაშველო სამსახურის თანამშრომლები, ასევე რეზერვისტები. ამ დროისთვის ხდება საუბნებების გაწმენდა გრიგალისგან მოგლეჯილი ხეებისგან. ამ დრომდე არ არის აღდგენილი ელექტროენერგია, რეგიონის ასობით აბონენტს არ მიეწოდება ელექტროენერგია. სპეციალისტები აცხადებენ, რომ დღის ბოლომდე მოხდება მაღალი ზაბვის ელექტროგადამცემი ხაზების აღდგენა და მოსახლეობა უწყვეტ რეჟიმში მიიღებს დენს. ასევე შეფერხებებით მიეწოდება მოსახლეობას სასმელი წყალი, დაზიანებული სასმელი წყლის სათავე ნაგებობების გამო. დღეს დილით გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია მოსახლეობაში სასმელი წყალი სპეციალური მანქანები დაარიგა. შექმნილი პრობლემების გამო შეფერხებით მუშაობს ისევ პურის საცხობები და თონეები და პურის დეფიციტი რომ არ შექმნილიყო რეგიონში, ამიტომ მაღაზიებში პური თბილისიდან ჩამოიტანეს. რაც შეეხება დაზარალებულ მოსახლეობას, რომელთაც სახლები დაუზიანდათ, მათ წუხანდელი ღამე საკუთარი გადაწყვეტილებით, მიუხედავად ალტერნატიული ფართის შეთავაზებისა, მაინც გაატარეს საკუთარ ეზოებსა და სახლებში. აქ უკვე ჩამოსულები არიან დღეს დილიდან თბილისიდან სხვადასხვა სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლები და მიმდინარეობს დაზიანებული სახურავების აღდგენითი სამუშაოები. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ დაზარალებული მოსახლეობის კომენტარები. რაიონიდან იყვნენ და შემომთავაზეს, რომ სხვაგან ისეთი ბინაში, სადაც არაფერი საშიშრება არ არის, მაგრამ როგორ დამეტოვებინა ამ ხელასახკარი მარტო, ისე უპატრონოდ, ყველაფერი ღია, დავლა მაღლა, ეს ფანჯრები ჩამტრეული სუ. უხანდელი ღამე მეგობართან გავათენე. სტიქიამ რაც ამ ქონდა ყველაფერი, ეს უძრავიც და მთელი მოსავალიც სულ დააზიანა. იყვნენ მოსულები თავრობის წარმომადგენლები, შემპირდნენ და აი მოიყვანეს კიდეც ისინი და იმას მეხმარებიან რა. ფილოს შეძლებს შესაბამისად და შეძლებს დაგვარად ყველაფერში დაეხმაროთ ხალხს ამ სახურავის დაშლაში, რაც არის დაზიანებული და ხელახალ აღდგენაში, რეაბილიტაციაში. პირველ რიგში აქ ვართ ვაჩნაძიანში, ალბათ მერე შემდეგ სოფლებშიც გადავალთ. ამ დრომდე ჯერ კიდევ რეგიონში რჩებიან მინისტრები. დღეს დილით თელავში გაიმართა საგანგებო მთავრობის ხდომა და პრემიერისგან უშუალო დავალებები მიიღეს მინისტრებმა. ვანო მერაბიშვილის განცხადებით, დაზარალებულ მოსახლეობას ხელისუფლება უმოკლეს ვადაში გაუწევს დახმარებას. თითოეული ოჯახი მიიღებს 10 ლიტრა დიზელის საწვავს და დაზარალებულ გლეხებს დაურიგდებათ პესტიციდები. პესტიციდები უკვე ჩამოიტანეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებმა და მისი დარიგება დღეს მთლიანად დასრულდება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ პრემიერის კომენტარი. სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ჩამოიტანა შესაძამლი, ასე ვთქვათ, შესაძამლი აპარატები შემოიტანა შამთენიკატები. წუნებულებს მივეცით განკარგულება, რომ წუნებულებმა დაადასტურონ მოქალაქეების, ასე ვთქვათ, იდენტურობა, რათა არ მოხდეს განიავება ამ სახელმწიფო ქონების და ყველა მოქალაქეს ერთგვარი საშუალება მიიღოს შამთენიკატი. ჩვენ ოპერატორული штаბი მუშაობას აგრძელებს. ჩვენ გვინდა, რომ მსგავსი штаბები ამუშავდეს ყველა რაიონში, იმისათვის, რომ აუცილებელი არ იყოს ყველა გადაწყვეტილებაზე სიარული აქ თელავში. ეს არის იტალიური და ესპანური მაგალითური პრეპარატები, რომელთა გამოყენება იძლევა სასურველ შედეგს. როგორც მოგესალმებით, მოსავლის შენარჩუნებაზე აქ საუბარი არ არის. თუ არ დავიცავთ ამ შემწამით სპილენ შენსველი პრეპარატებით ვას და შებამისად ხერხდება კულტურებს, მომავალზე სავალო შედეგი გვექნება, იმიტომ რომ შეიძლება ახლა სოკოვანი დაავადებები და შეიძლება მცენარე საერთოდ დაახმოს. ყველა დაზარალებული მიიღებს სათანადო პრეპარატს, რომ შენარჩუნდეს მომავალი წლისათვის ვაზი. სტიქიისგან მიყელებული ზარალის ოდენობა დღეს საღამოს გახდება ცნობილი მას შემდეგ, რაც სპეციალური კომისია დადებს შესაბამის დასკვნას, თუმცა ამ დროს უკვე დათვლილი მონაცემებით სტიქიისგან მიყენებულმა ზარალმა 100 მილიონ ლარს გადააჭარბა. მადლობა თეა, კახეთიდან თეა ალავერდაშვილი საუბრობდა. ხულოს რაიონის სოფელ დეკანაშვილებში 20-ზე მეტი ოჯახი უკვე წლებია უშედეგოდ ელოდება იმ ზარალის კომპენსაციას, რომელიც მათ მეწყერმა დაახლოებით 20 წლის წინ მიაყენა. როგორც ადგილობრივები აღნიშნავენ, სოფელში, რომელიც ეროზიულ ზონაში მდებარეობს და მეწყერიც ხშირია, დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები და დამხმარე ნაგებობები. ისინი ვერ ახერხებენ მიწის დამუშავებასაც. ხულოს მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ხათუნ აბულაძის განცხადებით, დაზარალებული მოსახლეობა ფულად კომპენსაციას ეტაპობრივად მიიღებს. ადგილობრივი ხელმძღვანელობა პირდება, რომ
მოგცემთ დახმარებას 10000 ლარის საშუალებით. ანგარიშები გავხსენით 2011 წელში ყოველი თვეში განცხადებები არის შეტანა ანგარიშების გახსნა, მაგრამ თანხის ანაზღაურება დღეს კიდევ არ არის რაიმე. ვითხოვთ თავრობიდან დახმარებას. არაერთხელ მიმართეთ, ან წალკაში გვაგზავნიან, ან სხვადასხვა კუთხეებში. რომელიც არ აკმაყოფილებს, რადგან მე მყავს ინვალიდი მშობლები და ვერ დავძლებ მაგ პირობებს. რაც შეეხება დეკანაშვილების თემს, ახლა მე მაქვს მონაცემები რამდენიმე ადამიანის, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი, რომ ამ ეტაპზე სჭირდებოდათ მატერიალური დახმარება და თავიანთ სახლებს ჩაუტარებდნენ ადგენის სამუშაოებს, ანუ გაამაგრებდნენ. სინოპტიკოსების პროგნოზით დღეიდან გამოიდარებს და ხანმოკლე წვიმები მხოლოდ ქვეყნის ზოგიერთ რაიონში იქნება. დღეიდან აღმოსავლეთ საქართველოში ჰაერის საშუალო ტემპერატურა 28-29 გრადუსი იქნება, დასავლეთ საქართველოში კი ჰაერი 33 გრადუსამდე გათბება. ჰაერის ტემპერატურა მოიმატებს და 22 ივლისისთვის დასავლეთ საქართველოში 37 გრადუსამდე გათბება, აღმოსავლეთ საქართველოში კი ჰაერი 36 გრადუსამდე გათბება. ცუდი ხელვადობის გამო დაღუპული ალპინისტების გადასვენება ამ დრომდე ვერ ხერხდება. უშბაზე სპეციალური საბაგირო გზის მოწყობა მიმდინარეობს. სპეციალისტებმა ვერტმფრენის დასაჯდომ ადგილამდე გზა უნდა მიიყვანონ, რათა შემდგომ ცხედრების გადასვენება მოხდეს. უკრაინელი ალპინისტების ცხედრები გუშინ დღის მეორე ნახევარში ერთ-ერთ ხევში აღმოაჩინეს. სამძებრო სამუშაოებში მაშველები უკრაინელი და ქართველი ალპინისტები მესაზღვრებთან ერთად მუშაობენ საშად არაკინსა და დიმა ვოლოშის ორი დღის განმავლობაში ეძებდნენ. На спуске всё случилось. Мы спускались. Полафери дашобисас мохта, პირველად ბაგირი გაწდა. მე დეტალები არ მახსოვს, რადგან მეორე ბაგირზე ვეკიდე. ისიც არ მინახავს, საითქენ ჩავარდნენ. ნაკვალევს 3-4 საათის შემდეგ მივაგეთ. დაახლოებით 10 საათზე მოხდა ყველაფერი. ჩვენ ბოლომდე დავეშვით და ორივე ცხედარი ვნახეთ. სიცოცხლის ნიშანწყალი არც ერთს აღარ ეთყობოდა ახლა. ადგილზე ჩვენებიც არიან და თქვენებიც. არა მგონია დღეს ღამით ჩამოსვენება მოხერხდეს. დაროზი ещё искали. следы падения. ეხა უბრალო ჩამოსვენების დაიწყებენ რამდენიმე წუთში ალბათ. შეიძლება გაჭიანურდეს ამინთან დაკავშირებით. თუ მოიღრუბლა ნისლი თუ ჩამოწა, ვეფერაფერს ვერ შევძლებთ. გაჭირება იქნება საჭირო. ჯერჯერობით ჩვენს კავშირი არ გვაქვს, ეხა არ გამოსვლან კავშირზე ჩვენი ბიჭები. ოდესაც გამოვნით, დაწვრილებით გვეცოდნება ყველანაირი ინფორმაცია. საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზურა ცერცვაძე სოფელ დურევის მოსახლეობაში ხვდა. მოსახლეობამ გამგებელი 8 წლიან მოქმედობაში დაადანაშაულა. ადგილობრივების განცხადებით გამგებელმა სოფლის პრობლემების შესახებ დღემდე არაფერი იცის. ზურა ცერცვაძე მოსახლეობას ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო პროგრამა გააცნო. გამგებელი და ნაციონალური მოძრაობის ლიდერი საჩხერეში. ძალიან კარგად მახსოვს მე, როცა გამგებელი გავხდი დურეში ვერ ამოვდიოდი. საერთოდ გზა არისო, კვალი არისო. ეს გზა რაც მე გამგებელია, ორჯერ გავაკეთეთ, მაგრამ ეს არ არის კაპიტალურად გაკეთებული გზა, ეს არ არის ასფალტიანი გზა, რომ ამას არ დაჭიდეს კიდე გაკეთება, ამას კიდე ჭიდება გაკეთება და მე ვამბობ, რომ ამ გზას კიდე შევავლებ ჩვენ და გავაკეთებ, ისე რომ მოსახლეობა მიაროს ამ გზას. გასული 4 წლის განმავლობაში რა შეგვიძლია, რა შეგვიძლია ავტობუსი, არაღაც არ მარშრუტკა რო მივიდეთ და მოვიდეთ, სად ვიქირავთ ყველს მანქანები და ისე მოვიწანოთ და მივიდეთ 18 მექანება. ეს საწოდებობა არ არის. ჩვენ სოფლად არ წერი ვართ ახლა. მე პირველად გიხედები. წინა დაპირებები ხო? პირველად. რატომ მიხედებით პირველად? არა, მე არ. მე ვცხოვრობ ამდენ წელს მანძილზე და ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია. არა, მე ჩამოგეთვით 30 მინიმუმ ჩამონათვასაც ბიზნესამ გააკეთა და რასაც სააკაშვილი იბრალებს. მოდი ეს შეთახთეთ ამაზე, რომ ეს რეალურია, ინტერნეტში და წდებს. ჩვენი უკეთრობა რა არის? ისი მიშა გამოვა და იძახით. მე ეს გავაკეთეთ, გავაკეთეთ ყველა ტაში ვკრავთ. ესი არ არის. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დღეს წინასაარჩევნო ანგარიშის პრეზენტაციას გამართავს. ანგარიში განხილულია სახელმწიფო სახსრების ხარჯვის მიზნობრიობა. როგორც ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამი, ბოლო წლების პრაქტიკა მაჩვენა, რომ საჯარო ფინანსების ხარჯვის ტენდენციები საარჩევნო წლებში განსხვავებულია. ბიუჯეტი უფრო მეტად სოციალური, მოკლევადიანი დასაქმების და სხვა ტიპის პოპულისტური პროექტების განხორციელებაზე ორიენტირებული. ამ კუთხით არ 2012 წელია გამონაკლისი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს 2012 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ანალიზის შედეგად სისტემური ხარვეზები გამო ავნე, რომლებიც ხელს უწყობს სახელმწიფო ფინანსების საარჩევნო მიზნით ხარჯვას. კვლევის პრეზენტაცია სასტუმრო რადისონში გამართება.
დედაქალაქის საკრებულოს უმრავლესობა დენისა და დასუფთავების გადასახადების გამიჯვნის პროექტზე მუშაობს. ამის შესახებ ინტერნეტ გამოცემა კომერსანტ საკრებულოს წევრმა კოკი იონათამიშვილმა განუცხადა. დასუფთავების გადასახადის ერთ-ერთი განსაზღვრელი ფაქტორი მომხმარებული ელექტროენერგიის ნაცვლად შესაძლოა საცხოვრებელი ფართი გახდეს. კოკი იონათამიშვილის ინიციატივის შესახებ ჯერ არაფერი იციან დედაქალაქის საკრებულოს ოპოზიციონერმა დებუტატებმა. შეგახსენებთ, რომ 2011 წლიდან თბილისში 1 კილოვატ ელექტროენერგიას 5 თეთრი დასუფთავების დაემატა. ტარიფების გაერთიანება საკრებულოს ოპოზიციამ და არასამთავრობოების ნაწილმა არაერთხელ გააპროტესტეს. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის მიხედვით კი გამოკითხულთა 76%-მა თბილისში ყველაზე მნიშვნელოვან საკითხად ამ ორი გადასახადის გაერთიანება დაასახელა. ოლიმპიური ჩემპიონის შოთა ხაბარელის ქართული ოცნების კრწანისის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად დასახელებიდან 1 საათში ხაბარელის ძმისშვილი მირზა ხაბარელი სამსახურიდან დაითხოვეს. როგორც საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრების ყოფილი მთავარი მწვრთნელი აცხადებს, მისი ძმისშვილი ქარელის სპორტსკოლის დირექტორის მოადგილე და ამასთანავე ქართული კოალიცია ქართული ოცნების აქტიური მხარდამჭერი იყო. ხაბარელი დარწმუნებულია, რომ მირზა ხაბარელის სამსახურიდან გათავისუფლება მის პოლიტიკურ ორიენტაციას უკავშირდება. ფონდრია საზოგადოება საქართველოს ოფისში დღეს სტუდია მონიტორის მორიგი ჟურნალისტური გამოძიების პრეზენტაცია გამართება. ჟურნალისტურ გამოძიებაში მოთხრობილია ბიზნესმენ დავით ბეგიაშვილის მიმართ სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან განხორციელებული დევნის შესახებ. ბიზნესმენი იყვება, რომ მას ვირაღირებული უძრავი ქონების სახელმწიფოსთვის დათმობის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მაღალჩინოსნის კაბინეტში იარაღის მუქარით აიძულებდნენ. გამოძიების მიხედვით ბეგიაშვილზე დღეს ძებნაა გამოცხადებული ბიზნესმენმა პოლიტიკური თავშესაფრის მოთხოვნით შვეიცარიის სახელმწიფოს მიმართ. დღეს მდგომარეობით დავით ბეგიაშვილს 7-წლიანი პატიმრობა და ბიუჯეტისთვის დაახლოებით 2 მილიონი ლარის გადახდა ელის. თბილისის ზოგიერთ ქუჩას დღეს წყალმომარაგება შეეზღუდება. კომპანია Georgian Water and Power-ის ცნობით, ლილო სიტის მიმდებარე ტერიტორიაზე მიმავალ წყალსადენის მაგისტრალურ ქსელზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებთან დაკავშირებით 11-დან 23 საათამდე წყლის მიწოდება შეუწყდება ლილოს ლოჭინისა და საქნავთის დასახლებებს. სოფლებს დიდ ლილოს გამარჯვებას ვაზიანის სამხედრო ნაწილს და ლუცახარში კასტელ საქართველოს. აბონენტებს წყლის მიწოდება სამუშაოების დასრულებისთანავე აღუდგებათ. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგდობთ. სირიაში მიამბოხეებმა ერაყისა და თურქეთის საზღვართან პოზიციები დაიკავეს. აჯანყებულები დამასკო-ბაღდადის ცენტრალურ საავტომობილო გზას და რამდენიმე მნიშვნელოვან ობიექტს აკონტროლებენ. ჩრდილოეთ სირიაში თურქეთთან ახლოს მიამბოხეებმა სირიის არმიის მძიმე ტექნიკა ჩაიგდეს ხელში. პარალელურად ბრძოლა გრძელდება დამასკოს ცენტრში. ოპოზიციონერებმა რამდენიმე სამთავრობო შენობა აიღეს. დამასკოს გარეუბნებში ასადის მოწინააღმდეგეები პოზიციების დაკავებას ეიმობენ. ვეტო გაეროს რეზოლუციას სირიის კრიზისთან დაკავშირებით. დასავლეთის პროექტი რუსეთმა და ჩინეთმა უკვე მესამე დაბლოკეს. კენჭისყრაში მონაწილეობა 15 ქვეყნიდან რეზოლუციას მხარი 11-მა დაუჭირა. პაკისტანმა და სამხრეთ აფრიკამ კი თავი შეიკავეს რეზოლუციის პროექტი სირიის პრეზიდენტის წინააღმდეგ სანქციების დაწესებას და გაეროს სათანადო მისიისთვის მანდატის გახანგრძლივებას ითვალისწინებდა. დამასკოში გაეროს მონიტორთა ჯგუფს მოქმედების ვადა რამდენიმე საათში ეწურება. But of course the British draft is რა თქმა უნდა ბრიტანელთა პროექტი მრავალი თვალსაზრისით სასაცილოა. აქ არის მხოლოდ ორი მნიშვნელოვანი პარაგრაფი და ორივე ერთმანეთს ეწინააღმდეგება. პირველი პარაგრაფის მიხედვით მისია 30 დღით უნდა გახანგრძლივდეს. მეორე პარაგრაფში კი ვკითხულობთ, რომ მისია შეიძლება გახანგრძლივდეს გარკვეული პირობების შესრულების შემთხვევაში. სამწუხაროდ ჩვენ დისკუსიის მორიგი რაუნდის გამართვა მოგვიწევს. იმედია ამ სასაცილო ურთიერთ გამომრიცხავ ფრაზებს პროექტიდან ამოიღებენ. რეზოლუციის პროექტი, რომელიც დასავლეთის ქვეყნებმა შემოგთავაზეს, სერიოზული პრობლემაა. შინაარსი არასწორია და მხოლოდ ერთ მხარეზე ახდენს ზეწოლს. გამოცდილება გვანახობს, რომ ასეთი პრაქტიკა სირიის პრობლემას ვერ გადაწყვეტს და მხოლოდ ხელს შეუშლის მის პოლიტიკურ მოგვარებას. საპროტესტო აქცია მადრიდში პოლიციამ რეზინის ტყვეებით დაშალა დემონსტრანტებსა და სამართალდამცველებს შორის შედაგება გვიან ღამით მოხდა. ანტიკრიზისული გეგმის მოწინააღმდეგეები მემარჯვენე ცენტრისტული მთავრობის მიერ ბიუჯეტის შემცირებას და გადასახადების გაზრდას აპროტესტებენ. ეკონომიკური კრიზისის გამო ესპანეთის პარლამენტმა დეფიციტის დასაფარავად ახალი 65 მილიარდი ევროს მოცულობის ფინანსური პაკეტი დაამტკიცა. ახალ ფინანსურ დოკუმენტს ესპანეთში ერთი თვე აპროტესტებენ. სამხრეთ ტაილანდში ერთ-ერთი კომპანიის შენობის წინ მანქანაზე დამონტაჟებული ბომბი აფეთქდა. დაჭრილია 3 მეპატრონე. 2004 წლიდან მუსლიმანი სეპარატისტების ძალადობას 5000 ტაილანდელი ემსხვერპლა. ტაილანდი ძირითადად ბუდისტური ქვეყანაა, მაგრამ სამხრეთით მას 3 ისლამური რეგიონი აქვს, რომელიც დამოუკიდებელი მალაის მუსლიმანთა სულთანთან ნაწილი იყო. ამ რეგიონების ანექსია ტაილანდმა 1909 წელს მოახდინა.
ფლორიდაში 71 წლის მოხუცმა მამაკაცმა თინეიჯერ მძარცველებს ყაჩაღობის გეგმა ჩაუშალა. ორი შეიარაღებული ახალგაზრდა ინტერნეტ კაფეში შეიჭრა და თანხის წაღება სცადა. რა დროსაც სამუელ უილიამსმა მძარცველებს ცეცხლი გაუხსნა. სროლის დროს ორივე თავდამსხმელი დაიჭრა. 19 წლის ეჭვმიტანილების საავადმყოფოში გადაიყვანეს უილიამს. იარაღის ტარების უფლება აქვს და მის წინააღმდეგ საქმე არ აღიძრება. საქართველოს მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის სტუდია პიონერ ფილმის დელეგაცია რაჭა-ლეჩხუმში გაემგზავრა. მოგზაურობა პროექტის ვასილ ამაშუკელის ფილმის აგაგის მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში ფარგლებში გახორციელდება. აგაგის მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში მსოფლიოში პირველი სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმია და მას 100 წელი შეუსრულდა. თავიანთ მოგზაურობას და შთაბეჭდილებებს ბავშვები ფილმის სახით გადაიღებენ. პრეზენტაცია კი 8 ოქტომბერს ქუთაისის კინოთეატრში გაიმართება. ამ დღის აღსანიშნავად პიონერ ფილმმა გადაწყვიტეთ გაგვეღლო ზუსტად ის გზა, რაც აკაკებ გაიარა ფილმში აკაკის მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში. მე მზადდები და ძალიან მალე წუთზე უკვე გავდივარ. გარდა ამისა ბავშვებს ეკნებათ შეხვედრები ქაურ ბავშვებთან, მოეწყობა საღამოები, გამართება პოეზიის საღამოები და ჩვენი ფილმების ჩვენება. ეს იქნება ძალიან კარგი იმ მხრივ, რომ ბავშვები დაუმეგობრდებიან ქაურ ბავშვებს, ჩვენ უკვე გველის, ონის, ამბროლაურის, ცაგერის და ქუთაისის საზოგადოება. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაცია. ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით დარჩი ჩვენს სამსახურში.